გამარჯობა, ეთერშია გადაცემა 119 რაიონი, მე მის წამყვანი გურამ მეგრელიშვილი ვარ. დღეს ჩემი სტუმარია სოსო ბერიკაშვილი, კავკასიის უნივერსიტეტის ეკონომიკური სკოლის დეკანი, ეკონომისტი. ჩვენი საუბრის თემა იქნება მითები საბჭოთა კავშირზე. მოგესალმებით. მოგესალმებით. იმედია ცოტათი მაინც დავამსხვრევთ ამ მითებს. ხო, ნუ რაღაც თითქოს სახალისო გასახსენებელიც იქნება და ესეთ სერიოზული მიმართულებითაც ვილაპარაკებთ საბჭოთა კავშირთან დაკავშირებულ მითებზე, რომელიც ძირითადად შედგება ორი უკიდურესობისგან, ასე ვთქვათ, ერთი რომ საბჭოთა კავშირი იყო ძირითადად რაღაცა მხოლოდ წარმონაქმნი, რომელიც კაცი-ჭამიებისგან შედგებოდა, ან მეორე და უფრო ისეთი ჩვენი საუბრის თემა რაც იქნება დღეს, რომ საბჭოთა კავშირი იყო 37 მანეთიანი ფრენები, რაღაცა კისლავოდსკი, მოსკოვებში და ხარკოვებში დაკეტილი რესტორნები ქართველი კაცების მიერ, ნინა დეიდა, რომელიც თბილისიდან ერთი ზარით აგვარებდა რაღაცა ურთიერთობებს და რაღაცა მსგავსი, თქვათ, აი, რას უკავშირდება ეს მითები და საიდან იღებს სათავეს და რატომ არის ჩვენ ცნობიერებაში ასე მყარად თავს მოკიდებული? ეგ მითოლოგია გარკვეულწილად, მე ზოგადად შეთქმულების თეორიები არ მიყვარს, მაგრამ ეგ მითოლოგია გარკვეულწილად შეგნებულად არის შექმნილი, მე ვფიქრობ, ანუ და იყო ეს ალბათ სადღაც ზემოთ გადაწყვეტილი პოლიტიკის ნაწილი, რომ ქართველებს მოგცეს რაღაცა გარკვეული უფლებები, кейფის და დროსტარების პირდაპირ ვთქვათ და რაღაცა აი ამ ჩვენი ამ მიმართულებების დაკმაყოფილების გარკვეულწილად ყველას არა ზოგიერთს, მაგრამ მიეცათ და ეს იყო საკმარისი. კიდევ ახლა მითოლოგიას ამ გადასახედიდან ისიც ასაზრდოებს, განსაკუთრებით ამაზე მეტად 90-იანების გადასახედიდან ისიც ასაზრდოებს, რომ ძალიან ჩამოინგრა ყველაფერი, ანუ ეკონომიკური ვარდნა იყო იმდენად დიდი, პირდაპირ შიმშილობა იყო, რაც მანამდე არ ყოფილა ან ნაკლებად იყო, რომ ეს ყველაფერი ხელი შემწყობი აღმოჩნდა მერე ამ მითების გაძლიერებისთვის. გარდა ამისა, ახლა ჩვენი მშობლების თაობა, რომლებიც ყვებიან რაღაც ჭორმართალს და ლეგენდებს და ასე შემდეგ, ლოგიკური არის მათი ეს მოსაზრებები. შეიძლება უკვე დიდი ნაწილის თვითონაც ჯერათ, რომ მაშინ კარგი ცხოვრება. ჯერ პროპაგანდა იყო, ხო, ხალხს ეუბნებოდნენ, რომ კარგად ცხოვრობთ და ამერიკაში ვირთხებს ჭამენ და ჩვენ კარგად ცხოვრობთ და ეს ფსიქიკაში ილექება, ხო? ხო და რის თქმა მინდოდა, რომ ჩვენი მშობლების თაობა მაშინ იყო ახალგაზრდა, ანუ ეს ახალგაზრდობის წლები არის და ეს საუკეთესო წლები მათი ცხოვრების იყო ამ საბჭოთა იმპერიაში და ეს ყველაფერი დღეისთვის კარგად ახსენდება. ეგ კი არა, მე ვიცნობ ადამიანებს, ჩემზე ცოტა დიდებს, ვისაც 90-იანი წლები ახსენდება კარგად არა და მე მიცხოვრია იქ და არ იყო კარგი, ხო? ანუ ის რაღაც რომანტიზება ახალგაზრდობის წლების არის ერთ-ერთი მიზეზი ამ ყველაფრის. თუ ჩავშლით მე დეტალურად და სერიოზულად და გამოკვლევით, ანუ შევადარებთ და უშუალოდ საშუალო ქართველი რამდენად უკეთესად ცხოვრობდა, ვიდრე საშუალო არა თუ რუსი, არამედ რაღაც უკრაინელი ან შუააზიელი, იქ უკვე აღმოვაჩენთ, რომ თლათ ეგრე არ ყოფილა, ანუ არ ყოფი ყველაზე ხო მითი არის, მაგალითად ყველაზე კარგად ცხოვრობდით ჩვენ საბჭოთა კავშირში რა, ესეთი მითია. თითქმის ყველა ქართველი დღეს ახალგაზრდაც და ძველგაზრდაც ასე ფიქრობს, ესეთი წარმოდგენა არის, სიამდვილეში ეს ასე არ იყო. სამწუხაროდ, საბედნიეროდ. აქ რაღაც მიზეზებსაც დაგისახელებენ, იმიტომ რომ ქართველები მეტს იპარავდნენ დაუშვათ, ვიდრე რუსები, ან თუნდაც სომხები, არც უმაგისობა იყო, მაგრამ ეს არა ისახა საბოლოო ჯამში სიმდიდრეზე ქართველების, ზოგადად გამოხატულ სიმდიდრეებს. ვიღაცები ცხადი ამდიდრდებოდნენ ტრესტის მმართველები. ეს ტრესტის მმართველები რუსეთშიც დიდდებოდნენ, სომხეთშიც და აზერბაიჯანშიც, ხო? უბრალოდ საშუალო ქართველი იმდენად არ გამდიდრებულა, რამდენადაც წარმოდგენა შეიქმნა. კი, რაღაც საქმეები კეთდებოდა კონიაკით და ღვინით, მოსკოვში ჩაიტანდნენ, დარეკვებით, ქვეყანა იყო ეგეთი. და ეს შეიძლება გარკვეულწილად ვიღაცისთვის იყოს რომანტიზების საფუძველი რა, აი მარტივად კეთდებოდა საქმეები და ეხლა რაღაცა უნდა განცხადება დაწერო, რეესტრში დაელოდო თუნდაც 3 დღე, იაფი გადაიხადო უფრო, მაგრამ
არ მოსწონთ ზოგიერთებს ეს ყველაფერი, ხო? ეს 37 მანეთიანი ფრენებიც მე თვითონ არ მიფრენია იმ დროს კი დავიბადე, მაგრამ მე თვითონ ბილეთი ასე არ მიყიდია, მაგრამ ვიცი რომ თქვათ იმ 37-იანი მანეთის ჯერ თვითონ ის 37 მანეთის მსყიდველ უნარიანობა სხვა იყო, მაგრამ 37-იანი მანეთიანი ბილეთის სყიდვას ხშირად 100 მანეთი კიდე ქრთამის მიცემა სჭირდებოდა, რომ ასე ვთქვათ, გაფრენილიყავი იმ დროს, როცა გჭირდებოდა, ხო, რაღაცა ასეთი. ხო, 37 და 50 იყო, მე მგონი, მე საბჭოთა კავშირში დავიბადე, თუმცა ეგ ბილეთი არ მიყიდია. მე მგონი 80-იანების მეორე ნახევარში აღარ იყო უკვე ცოტა გაძვირდა, იმიტომ რომ კრიზისი იყო, სერიოზული ეკონომიკური კრიზისი იყო მაშინ საბჭოთა კავშირში, რამაც მათ შორის განაპირობა ჩამონგრევა იმ ყველაფრის, ეგ სხვა საუბრის თემა არის. ხო, მსყიდველობით ანუ მსყიდველ უნარიანობით რო შეადარო, იმას კი არა საშუალო ხელფასი რამდენი იყო. ეგ არ არის კარგი ინდიკატორი, იმიტომ რომ ვიცით რომ ხელფასზე არავინ არ ცხოვრობდა. აი, იმ 37 მანეთით რამდენი ხორცის, პურის და ასე შემდეგ ყიდვა შეგვეძლო, გამოვა რომ დღეისთვის ბევრად იაფად დავფრინავთ, მოსკოვში არ დავფრინავთ, მაგრამ ევროპაში მაგალითად ბევრად იაფად დავფრინავთ, ვიდრე მაშინ მოსკოვში დავფრინავდით 37 მანეთად. ეხლა ეს 37 მანეთი ისე გვეჩვენება, რომ თითქოს იაფია, მაგრამ $200 უდრის სხვა გათვლები, რაღაც გათვლებით, ხო, რო შეადარო მსყიდველ უნარიანობით, ხორცის, პურის, ასე შემდეგ, რა, იგივე შემოსავლებიც რეალური ან ნომინალური შემოსავლები, ნომინალური ხელფასი ძალიან დაბალი იყო. ხელფასზე არ ცხოვრობდა ბევრი, ანუ მაგით კი არ ვაფასებ ცხოვრების დონეს, როცა საუბრობ, რომ ქართველები ყველაზე კარგად არ ცხოვრობდით საშუალოდ, არა, ხელფასები არ არის ინდიკატორი, იმიტომ რომ იქ ქვედადინებები იყო. ხარჯვები, ანუ ხარჯვითი ნაწილით შეიძლება შეფასება, ხო? რაც ხარჯი არის, ეგ არის მთელი ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის მახასიათებელი და სხვადასხვა პროდუქციის ხარჯებში, აი ხორბლის, მაგალითად, ერთადერთი, ხო, პურ პროდუქტებს მოვიხმარდით სხვებზე, მეც ეგ ჩვენი კულტურული ამბავი არის უფრო რა. ზოგადად პურს და კარტოფილს მშიერი ადამიანი უფრო მეტად ჭამს, ესეც ეგეც არის. იაფიან პროდუქტს და პირველად იმახმე, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში უფრო კულტურული ამბავი უფრო იყო. ხო, აი, ეგ სწორი შენიშვნა არის იქ, რომ ჩავშალოთ, ეხლა რა სტატისტიკაც არსებობს, იმ სტატისტიკის სანდოობა კიდე სხვა საკითხი არის, მაგრამ იგივე სანდოობა აქვს დაუშვათ ყირგიზეთი და ყაზახეთისთვის და შედარებისთვის ასე თუ ისე გამოდგება. აი ეს ხორცი, თევზი, ეგეთი შედარებით ძვირიანი პროდუქცია, ბევრად ნაკლები გვაქვს ვიდრე პური. პურის დიდი მოხმარება მარტო გაჭირვების გამო არ არის, კულტურულად ქართველებს პური უყვართ. ეგ მნიშვნელოვანი ცხადია. კულტურის შემადგენელი ნაწილია, მაგრამ თვითონ ამ ერთიანობას, საბჭოთა კავშირი იყო ერთიანი დიდი ეკონომიკური მოცემულობა, სადაც შიდა ფრენები შეიძლება რაღაცის ხარჯზე ისედაც დასუბსიდირდეს, თუმცა ევროპაში მაგალითად $20 შეიძლება 20 ევროთ შეიძლება ჩვეულებრივად ერთი ქვეყნიდან მეორეში გადაფრინდე ისე რომ ეს არავის არ გაუკვირდეს და რაღაცა ამის გამო არ შექმნას რაღაც აჟიოტაჟი. მე მაგალითად $1 ვიმგზავრე ნიუ-იორკიდან ვაშინგტონში, არ ისეთი ბილეთი მართალი ავტობუსით იყო, მაგრამ გამიკვირდა რაღაც ჩემთვის წარმოუდგენელი იყო, რომ $1 გადავიხადე და ჩავედი, ესე ვთქვათ. თან ეგ $1 ბევრად იაფია, ბევრად ნაკლებია, ვიდრე მაშინდელი ერთი მანეთი რა, ეხლანდელი ერთი ნაყინც ვერ იყიდი $1 და მაშინ ხო, ზოგადად როცა ეკონომიკურად ეს ერთი მაშინ ერთ მანეთად იყიდი, რა ვიცი, 5 კი, მაგრამ აი ეს თქვენ აღნიშნეთ ეს მითების სიმდიდრის შესახებ. ერთია რომ თქვათ იაფი იყო, ეს ნაწილი ასე ვთქვათ, შეგვიძლია გავიაროთ და ვთქვათ რომ რაღაცა მითი იყო რომ ვთქვათ პური ღირდა რაღაც ეს ამდენი კაპიკი ფრენა იყო 27 მანეთი, წყალი ქუჩაში რომ იდგა ვთქვათ ლაღიძის ღირდა 5 კაპიკი, 2 კაპიკი და ასე შემდეგ და ამ ხრივ იყო ასე ვთქვათ მიმზიდველი და სასურველი ეპოქა ვთქვათ ჩვენთვისაც, მაგრამ მეორე მითია კიდევ ასეთი რომ ამ მოცემულობაშიც კი, ამ ყველასთვის ხელმისაწვდომ მოცემულობაშიც კი, საქართველო იყო გამორჩეული ეკონომიკური თვალსაზრისით. აქ იყო ყველაზე მდიდარი ადამიანები, რომლებსაც შეეძლოთ უფლება მიეცათ საკუთარი თავისთვის, აი წეღარას ვთქვათ, რესტორანში შესულიყვნენ და დაეხურათ, გადაეხადათ იქ მისული ადამიანების
თვის ღვინის, შამპანურის ან რაღაც ხიზილალის საფასური და თქვათ არის ასეთი დამოკიდებულებაც რომ ასეთი მდიდარი იყო საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი. ეხლა მე მახსოვს თქვათ ჩემი ოჯახი, მახსოვს ჩემს ირგვლივ მოცემულობაც რომ ჩვენ ცხოვრობდით ჩვეულებრივად, ანუ რაღაც ის შეკითხვა მინდა რომ ხომ არ გადის ეს ნოსტალგია ჩვენ კუჭზე რომ თქვათ იყვნენ ოჯახები ვისაც სიტყვაზე ხიზილალის შეძენა შეეძლოთ ან თავისუფლებას მიცემდნენ და ახლა ამ მოცემულობიდან ეს აღარ შეუძლიათ და სიმდიდრეთ აღიქვამენ იმას რომ მაცივარი იყო გავსებული თქვათ აი ეს მაცივრის სისავსე ხო არ იყო ჩვენი სიმდიდრეს ხო იმ სოციალისტურ სახელმწიფოში შიმშილის პრობლემა ნაკლებად იდგა, რასაკვირველია ნაკლებად იდგა შიმშილის პრობლემა, ანუ ისე იყო გადანაწილებული. ასევე ხიზილალაც არ იყო იმდენად ძვირი, იმიტომ რომ ეს ამ ერთიან წარმოებაში ესეთი პროდუქცია იწარმოებოდა. რაც შეეხება რესტორნების დახურვებს და დიდი ფულის ხარჯვას. ეს მასობრივი არ იყო. ანუ ეს ვიღაცებს შეეძლოთ, ხო, ფაბრიკის დირექტორს, აი ბორჯომი და ჩაით ცხოვრობდით, ხო? ვინ ცხოვრობდა? ვიღაცა მართველები, უფროსები, ესენი იყო ერთეულები. უბრალოდ რაღაცნაირად ისე გამოვიდა, რომ ესენი ჩანდნენ და თითქოს ჩვეულებრივი გაჭირვებული, ან იმდენად გაჭირვებული არა, რამდენადაც თუნდაც დღეს ყავს ბევრი, რაოდენობრივად ბევრი ადამიანი, ვისაც შიმშილის პრობლემა უდგას, მაშინ შეიძლება მაგდენი არ იყო და სავარაუდოდ არ იყო მაგდენი. რის თქმა მინდა, რომ ამ დიდარ ადამიანებთან აიგივებდნენ თავს ეს ჩვეულებრივი ადამიანები, რომლებიც თვლიდნენ, რომ თვითონაც შეიძლება ესე ეცხოვრათ. შეიძლება და იმიტომ რომ მე რო რიცხვებს უყურებ, საშუალო ქართველი არ ყოფილა აი სადღაც შუაში ვიყავით რა. მე-7, მე-8, ზოგიერთი კრიტერიუმით ბოლო ხუთეულში ვართ, მე-11, მე-12, ან თითქმის ყოველთვის გვისწრებს რუსეთი გასაგებია ცენტრი იყო და თითქმის ყოველთვის გვისწრებს და მთელ რუსეთზეა საუბარი არა მოსკოვზე და პეტერბურგზე, ხო? და ბალტიისპირეთის ქვეყნები, ასევე უკრაინა, ზოგიერთ შემთხვევაში სომხეთი, აზერბაიჯანი ესე შესადარია რა. იმას ვამბობ, რომ აი ეს რომ აი აბსოლუტურად ყველაზე კარგად ცხოვრობდი და ეგ ქვეყანა ჩვენთვის იყო და ჩვენ გვიმსახურებოდნენ, ეგ აბსოლუტური მითი არის რა. ხო ეს საინტერესო ჩანს სხვათა შორის. აი თქვენც ახსენეთ რომ ჩემი ოჯახი ცხოვრობდა ჩვეულებრივად. კი, საჭმლის პრობლემა არ იდგა, ხვალ რა ვაჭამო ბავშვებს არ იდგა ეგ პრობლემა, რომელი პრობლემაც დღეს ბევრ ოჯახს საქართველოში უდგას, მაგრამ ეგ არ ნიშნავს რომ ჩვენ ყველაზე კარგად ცხოვრობდით საბჭოთა კავშირში, არ ცხოვრობდით. ხო, აი ეს რაღაცა ეს მითის შემადგენელი ნაწილია და საინტერესოა კიდევ მეორე მდგენელი ამ მთელი მითოლოგიის რომ თქვათ კარგი დავიჯეროთ რომ ჩვენ განსაკუთრებულად მაღალი შემოსავლის მქონე ქვეყანა ვიყავით. აი ასახელებენ ხოლმე მაგალითად აფხაზეთის ნაწილს რომ აფხაზეთის მოსახლეობას ჰქონდა გაცილებით მაღალი შემოსავალი ვიდრე ნებისმიერ საბჭოთა ასე ვთქვათ კავშირის ნებისმიერი ქვეყნის რესპუბლიკის ნებისმიერ მოქალაქეს და რომ ამ აქ მცხოვრებ მოსახლეობას ესე იგი შეეძლო ესარგებლა ისეთი პროდუქტებითაც კი რომელიც ვთქვათ ეს მოსკოვშიც კი არ დაესიზმრებოდათ რაღაცა უცხოური ბოტასები და ასე შემდეგ რაღაცა იყო ესეთი მითებიც მაგრამ აქ არის კიდევ ერთი საინტერესო მომენტი რომ მაგალითად ვთქვათ ქონდა შემოსავალი თუნდაც საშუალო ქართულს დაუშვათ ეს ვარიანტი თქვენ ამას უარყოფთ ციფრებითაც შეგიძლიათ არა არ უარყოფ პირდაპირ მაგრამ უყურეთ ეგ ვერ იქნებოდა კანონიერი შემოსავალი მაღალი ეხლა მივხვდი საითაც მიდიხარ რამდენად შეეძლო გამოეყენებინა ეს ხო და მე კითხავ აი ხა დღეს ის გუშინ მოვდიოდი ესე იგი დიღომში და დავინახე ერთი მაღაზია არის სადაც ადრე იყიდებოდა ისინი ჟიგულების საგამოფენო ასე თქვა ცენტრი იყო იქ იდგა მუდმივად ჟიგული 06 01 და ასე შემდეგ რომლის ყიდვაც ესე მიხვიდოდი მაღაზიაში და იყიდით ესე არ იყო ანუ ჯერ ერთი რომ 300-400 მანეთით მეტი უნდა გადაგეხა და ხალხი ეწერებოდა რიგებში ამ რიგს შეიძლება ვერ მოსწრებოდა ის ვინც რიგში ჩადგებოდა და რომც ქონოდა ამისი შემოსავალი და ფული ვთქვათ ადამიანს ხო ის პირდაპირ ვერ იყიდა იმიტომ რომ მე მოუწევდა კგბ-ში ახსნა საიდან აქვს ასე ვთქვათ ჭარბი
ფული და რატომ არ დაელოდა ასე ვთქვათ ნებისმიერ სხვა მოსახლეობის მაგაზე რეიგანის ეს ანეკდოტი რო არის გექნებათ მოსმენილი რეიგანი ყვება მაგას ანუ ანეკდოტი რა ყვება საბჭოთა კავშირზე ესე პირდაპირ ამბობს რომ 10 წელი მანქანას ელოდება ხალხი და იცინის ეს ხალხი გონიათ რომ რაღაც გაპარს ყვება და რეალობა იყო ეგეთი ანუ ამერიკაში წარმოუდგენელი იყო რომ ეგეთი რაღაც ხდებოდა ხო ეს ახსნა განმარტება ანუ ეს ფული რომელიც კანონიერი არ იყო გაცდა რეალობა ამ კანონიერ შემოსავლებს ხო ვიღაცებს აი კარგ წესიერ პატიოსან ოჯახებსაც კი ჰქონდათ გარკვეული დამატებითი შემოსავლები რომელიც ფორმალურად უკანონო იყო უბრალოდ ყველა ეგრეთ ცხოვრობდა იმიტომ რომ 100-მანეთიანი ხელფასი და 80-მანეთიანი ხელფასი და ესეთი იყო ხელფასები რთული იყო ცხოვრება მე ამის განკარგვა იყო პრობლემა იმიტომ რომ სულ მოგედავებოდნენ, იმიტომ რომ რეალურად ის ფული უკანონო იყო. მაგალითად, ეგეთი ამბავი, რომ ტრესტის მმართველს რა გადავეკიდე, მაგრამ ესეთ ტიპებს, ფაბრიკის ხელმძღვანელებს, ტრესტის მმართველებს ვოლგის ყიდვა შეეძლოთ. შემოსავალი ჰქონდათ იმდენი, რომ შეეძლოთ ვოლგის ყიდვა. ვოლგა ყიდდა ეს საბაზრო ფასი როგორ გინდება კიდე ცოტა უცნაური ამბავია. ნუ მოკლედ 25000 მანეთი ყიდდა ვოლგა პირობითად. სხვა დროს შეიძლება განსხვავდება. მაგრამ ლატარიის ბილეთი, რომელიც ვოლგას იგებდა, ყიდდა 50000 მანეთი ორჯერ ძვირი და ესენი ყიდულობდნენ ამ ლატარიის ბილეთს, იმიტომ რომ მე ვიღაცა რომ მოედავებოდა, საიდან გაქვს, აი ლატარიაში მოვიგე, რატომღაც ისე მოდიოდა რომ სულ ტრესტის მმართველები იგებდნენ ლატარიაში, იმიტომ რომ ლატარია მართლა ტარდებოდა, მართლა იგებდნენ ვიღაცები და ისინი ყიდნენ. მე ესეთ ხალხზე, ვინც ორმაგს იხდიდა რეალურად. აი ხო ხვდებით, რამდენად ყალბი იყო ეს ყველაფერი, ანუ ეს ეკონომიკური ურთიერთობებიც ძალიან ყალბი იყო და სხვაგან გადიოდა, ცდებოდა რა რეალობას და კანონის ხო ეს ფარსზე აგებული სახელმწიფო სისტემები საინტერესოა და კიდევ ერთი ალბათ რასაც მისტერის ბევრი თქვა საბჭოთა კავშირში იყო ის რომ მოპარვა იყო ასე ვთქვათ კურთხეული და ნებადართული, იმიტომ რომ თუ ვთქვათ არ მოიპარავდა ადამიანი, ალბათ ის ითვლებოდა რაღაცა ტიპად, რომელიც ადგილს აფუჭებს. ესეთი გამოსვლაც იყო, რომ ადგილს აფუჭებს და მე მომისმენია კიდე ასეთი ნათქვამი ერთმა ადამიანმა მითხრა, რომ მე ვიპარავდი საბჭოთა კავშირის დროს, მაგრამ ეს იყო ჩემი პროტესტი კავშირის მიმართ და მე ასე ვანგრევდი, ასე ვთქვათ შიდა სისტემას. აი ეს რა მითია ეს. ზუსტად მაგის თქმას ვაპირებდი მე. ეგ ძალიან ცუდი რაღაცაა სინამდვილეში, მაგრამ ძალიან ცუდი სამსახური გაგვიწია, იმიტომ რომ ნუ რუსეთმა ჩვენ დაგვიპყრო. ჩვენ გავხდით ძალით ამ იმპერიის ნაწილი, რა თქმა უნდა, ეს ცნობიერებაში ბოლომდე არ არსებობდა, ღიათ უკვე 50-იან წლებში ომის მერე სტალინური გამოსვლები რო იყო თბილისში მაგალითად და რამდენიმე ადამიანმა ცენტრში თბილისში, რამდენიმეც რა ბევრმა იცოდა, მაგრამ რეგიონებში არ იცოდნენ, ანუ რის თქმა მინდა, რომ ეს დაპყრობილები რო ვიყავით, აღარ ვიცოდით. ეს ხალხი დახოცეს, ფიზიკურად დახოცეს 30-იან წლების რეპრესიების დროს, ხო, ვინც რამე ხმას ამიღებდა ხოცა. ანუ ამის ცნობიერება აღარ არსებობდა, რომ დაპყრობილები ვიყავით. ვიღაცებმა მართლა დაიჯერეს, რომ შეგვიერთა უშური გამოსვლები რაღაცა. ხო, მაგრამ სადღაცა გულის სიღრმეში საშუალო ქართველის, ესე იგი, ფსიქიკაში ყველა ხვდებოდა, რომ ეს რაღაცა აბსტრაქტული საბჭოთა სამშობლო, მისი სამშობლო არ იყო. მისი ქვეყანა არ იყო, მისი სახელმწიფო არ იყო. აქ სხვადასხვა ტერმინები შეგვიძლია გამოვიყენოთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, განსხვავება არის ამ ტერმინებში და თავიდანვე ხო არ იყო ეს ქურდობა და მოპარვა და ჯერტი ღარიბი იყო 40-იან წლებში, 50-იან წლებში ქვეყანა ცოტა მერე გაჩნდა რაღაცა მოპარვის საშუალება და ამიტომ იპარავდნენ უპრობლემოდ. რეალურად ისინი პარავდნენ რაღაცა აბსტრაქტულ საბჭოთა სამშობლოს და არავის არ ქონდა ის შეგრძნება, რომ აშავებდნენ ამით რამეს. სახელმწიფოს ფარავთ, იქ რო არის თეთრ ბაირაღებში სახელმწიფო კაცი არ არის, სახელმწიფოს გული არ აქვს თუ სულ რაღაცა. ხო არ იყო შეგრძნება, სახელმწიფოებრიობის შეგრძნება არ იყო და რატო დავიწყე ამაზე საუბარი, რისი თქმა მინდა. მე ჩვენ გავაგზავნეთ ეს ყველაფერი. ეს მოპარვა, ეს კორუფცია, ეს სისხლში, ასე ვთქვათ, რაც გქონდა და გავაგზავნეთ მოპარვა, როცა უკვე ჩვენი სახელმწიფო გქონდა. და ჩვენ პატარა სახელმწიფო ამას ვეღარ აიტანდა. დიდმაც ვერ აიტანა, იმასაც გაუჭირდა. 70 წლის მერე მაგრამ დაინგრა. ბევრი სხვა რამის გამო, მაგრამ ამის გამოც ვერ აიტანს ესეთ რაღაცას ვერაფერი და
ჩვენ ესეთ ხალხად ჩამოვყალიბდით. წლეულობის მანძილზე ჩვეულებრივი ამბავი იყო ეს ეკონომიკაში არის ჩაშენებული ეს კორუფცია, ეს მოპარვა, ანუ კორუფცია კიდევ განსხვავდება იქ ყველაფერი ერთმანეთისგან. ესეთი ტიპის ეკონომიკური ურთიერთობები და როცა უკვე და ჩამოინგრა ეს ყველაფერი და დავშალეთ და ნაწილ-ნაწილ გავზიდეთ, უკვე ისეთი პრობლემები შეგვექმნა მე 90-იანი წლების დასაწყისში, რომ აქამდე გვიჭირს ჯერ ვერ გამოვდივართ იმ ეს ხო არ არის მიზეზი ეს რაღაცა ჩვენი მითოსურ სამყაროში ყოფნა რომ დღეს ახლა რიგით მოქალაქეს განსაკუთრებული პროტესტისგანც და არ აქვს თუ ვიღაცა მაღალჩინოსანი ან სიტყვაზე ვიღაც ჩინოვნიკი ფულს ჩაიჯიბავს სიტყვის რომ ნუ ახლა მეც რო ვიყო იმის ადგილას მეც ალბათ იგივეს გავაკეთე. კი, აი ახლა მაგალითად სახელმწიფო დავუშვათ მთავრობა პრემიერი რო არიგებს ფულს სხვა ანუ სწორია თუ არა სწორი მაგას არ გამიხსენე რომ სხვა რამეს ვამბობ ანუ არიგებს ფულს ეხმარება გაჭირობა ანუ ხალხს გონია რომ მთავრობა ეხმარება ამას პრემიერ-მინისტრი პირადად ან ვიღაცა ხო სიამდვილეში ეგ ეგრე არის სიამდვილეში ეს ფული არის ბიუჯეტის ფული ყველას ფული არის აი მაგის შეგრძნება არ არსებობს ეგ არის პრობლემა ანუ იმას გონია რომ ვიღაცა არის და თავის წერ და არიგებს მთავრობა როგორც რაღაცა მშობელი ეგ არის იმ ტოტალიტარიზმის მათ შორის სხვა მიზეზებიც არის მაგრამ იმ ტოტალიტარიზმის გამოძახილი რა ზრუნველი დიდი ძმა მამა ბელადი სტალინი ვიღაცა რომელიც გეხმარება პატრონობს რამდენიც საჭიროა იმდეს მოგცემს მისი გადაწყვეტილება ეხა ეგრე არ არის ანუ იქ რაღაც კონკრეტულად ეგრე იყო წვედნენ ხო ეხა ეგრე არ არის ეს ფული რომელსაც ჩვენ მთავრობა გვაძლევს ისევ ჩვენი ფულია ჩვენ რა შეიძლება ჩემზე გაჭირებულს მისცეს დაუშვათ გადასახადებიდან ფორმირდება ეს ყველაფერი და ვალებიდან საერთაშორისო ვალებიდან რომელსაც ვიღებთ გადასახადებზეც არ არის კიდე ცნობიერება კარგი იმიტომ რომ მაშინ სხვანაირად იყო ანუ ეხა ჩვენ რასაც მუშაობ დაუშვათ საშემოსავლო გადასახადს ვიხდით ზოგიერთს გონია რომ გადასახადს იხდის ყველა ზოგიერთს გონია რომ არ იხდის იმიტომ რომ დაუშვათ არაფორმალურ სექტორშია და დიდი ესეთ სექტორი საქართველოში და საშემოსავლოც არ იხდის მაგრამ არსებობს არაპირდაპირ გადასახადები DGG და აქციზი რომელიც ყველა პროდუქტში შედის ხო DGG ყველაში არა მაგრამ ძირითად პროდუქტებში შედის აქციზი სიგარეტში ბენზინში ანუ არაპირდაპირ მაინც ყველა ვართ გადასახადის გადახდელები ეს სახელმწიფოს ფული ყველას ფული არის და აი მაგ სახელმწიფოების შეგრძნება არა გვაქვს და ეგ მგონია ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ზიანი რაც ჩვენ საბჭოთა კავშირმა და საბჭოთა მემკვიდრეობამ მოგვიტანა. კი ბატონო, კიდევ ერთი მითი, საინტერესო მითი არის ასეთი, რაც მე მომისმენია. შეიძლება რაღაც ლოგიკური ახსნამას ჰქონდეს რაღაც ნაწილში, მაგრამ ნუ ისეთი მყარად ჩამოყალიბებული მითია, რომ არა საბჭოთა კავშირი და რომ არა ჩვენი ყოფნა საბჭოთა კავშირში, ქართველი ერი, როგორც ასე ვთქვათ, ეთნოსი ფაქტობრივად აღარ იარსებებდა, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში 70 წლიანი ჩვენი ყოფნის პერიოდში ქართველები გავხდით 5 მილიონი და ძალიან გამრავლდით და დავილხინეთ, ამოვისუნთქეთ და ჩვენ ფაქტობრივად ფიზიკურად გადაგვარჩინა საბჭოთა კავშირმა. აი ესეთი ეგ ფიზიკურ გადარჩენაზე სხვათა შორის საბჭოთა კავშირამდე უფრო იქითაც მიდიან ხოლმე და რუსეთის როლზე საუბრობენ. კი, მაგრამ უფრო უკავშირებენ მაინც აი 70 საბჭოთა კავშირის დროს კი გამრავლდით, მაგრამ თუმცა მეორე მსოფლიო ომში ყველაზე მეტი ასე ვთქვათ მეორე მსოფლიო ომში ძალიან გაგვწირეს კი რაღაცა პირდაპირ გადაწყვეტილებებიც იყო ძალიან ზემოდან მაგრამ უყურეთ ჯერ ერთი გამრავლდით კი რაოდენობრივადაც ძალიან ბევრი ადამიანი დახოცეს 30-იან წლებში გამრავლებაზე ვინც საუბრობს იმათ საყურადღებოდ მინდა ვთქვა ფიზიკურ სიკვდილზეა საუბარი ფიზიკურ სიკვდილზე განსაკუთრებით კარგია და გამორჩეული ადამიანების ეს არის გენოფონდის განადგურება. ეხლა ძნელი არის ესე შეფასება ცხადია, იმიტომ რომ საქართველოსთვის გარესაფრთხეები ყოველთვის არსებობდა დიდი იმპერიების ასე ვთქვათ შეჯახების ის ვიყავით ყოველთვის თურქეთი, ირანი, დღესაც არიან და გარკვეული ინტერესები აქვთ, მაგრამ აი რომ შევაფასოთ როგორი იყო საბჭოთა კავშირამდელი საქართველო, ანუ სად ვიყავით ეკონომიკურად, როგორი კომპანიები ყალიბდებოდა, სარაჯიშვილი, რაღაცა ბათუმში საოცრებები ხდებოდა ის რომ შეიძლებულიყო რაღაცნაირად ეხა არ ვიცი ძალიან ჰიპოთეტურად ვსაუბრობ მაშინ რომ შესაძლებელი ყოფილიყო რომ ჩვენ რუსეთის გარეშე ვყოფილიყავით
ძალიან ჰიპოთეტურია, არ მოგცემდნენ მაგის უფლებას, მაგრამ დამოუკიდებელი განვითარების პირობებში ძალიან დიდი პერსპექტივები შეიძლებოდა გქონოდა, იმიტომ რომ ზღვაზე გასასვლელი, იმიტომ რომ თურქეთი არ იყო მაშინ ძლიერი. ანუ საუბრობენ იმაზე, რომ თურქეთი თითქოს დაგვიპყრობდა. რეალურად თურქეთს ჩვენ მარტომ გაუწიეთ წინააღმდეგობა მაშინ რუსეთამდე და პირიქით მე რუსეთი შეუთანხმდა და ის შავშეთი დაუთმო. ეგ კიდე სხვა ამბავი არის. მე იმას ვამბობ, რომ ის პირველი რესპუბლიკის პერიოდი საბოლოო ჯამში თავიდან არ გეგმავდნენ, მაგრამ საბოლოო ჯამში ძალიან კარგი გამოვიდა და ინსტიტუციები ჩამოყალიბდა, კონსტიტუცია დაიწერა, ძალიან პროგრესული დემოკრატიული მმართველობა იყო. იმდენი წარმატება იყო იმ პირველი რესპუბლიკის დროს, რომ ჩვენ რო რუსეთს არ დავეპყარით. აი ესეც სულ მინდა რომ ვიძახოთ რა. ჩვენ რუსეთმა დაგვიპყრო რეალურად ომით, სისხლით, ჯარით შემოვიდა და დაგვიპყრო. ეგ იყო რეალობა. ამის ეხა მეც რომ ვამბობ ამას, დარწმუნებული ვარ, ბევრს ცუდად ხვდება ყურში, რომ ჩვენ რაღაც შეუერთდით საბჭოთა კავშირს. არ იყო ესე. ხალხი დაიხოცა, ხალხი შეაკოდა ამას უბრალოდ ბევრი უბრალოდ მე ვიღაცები ამას შეეგუენ ჩვენი მშობლებით და ეს ჩვენი მშობლები სისხლის მსმელები კი არ იყვნენ და ამ ბოროტების იმპერიის ნაწილი. არა ისინი დაპყრობილები იყვნენ უბრალოდ ამას შეეგუენ შემდეგი თაობები, თორე არ ყოფილა არც ერთი ნაბიჯი ჩვეულებრივი და უსისხლო, არც 21 წელს, არც 24 წლის აჯანყება, ის 30-იანი წლების რეპრესიებიც ტყუილა ხო არ მომხდარა. ესენი ეწინააღმდეგებოდნენ იმ ყველაფერს. ზოგიერთებს საერთოდ ტყუილად ხოცავდნენ ხო, იმიტომ რომ ვიღაცამ რაღაცა თქვა და შეიძლება და ხოცავდნენ. და მე ომშიც ძალიან ცუდად მოგვექცნენ რეალურად. ქართველები ისე აღმოჩნდა რომ ყოველთვის წინა ხაზზე იყვნენ და რეალურად ბევრი ქართველი დაიხოცა. ეს პირდაპირ დარტყმა იყო ამ ჩვენ განვითარებაზე და აი ამ არგუმენტს ვინც ამბობს ხოლმე, ხო რა ვიცი, ცოტა დავფიქრდებოდი მათ ადგილას. ომი არ იყო, ხო, ომი არ იყო მაგის მერე, მაგრამ ის ომი ხო იყო იმან ხო დაგვაზიანა, მაშინ ცოტანი ვიყავით მით უმეტეს და ძალიან დაგვაზიანა. იმის მერე აღარ ყოფილა ხო, იმის მერე იყო ის უძრაობის ხანა და განსაკუთრებით რაც ენატრებათ ხოლმე, ხო, ეს სტალინის დრო ნაკლებად ენატრებოდა. ეხლა ის ხალხი აღარც არის ცოცხალი, ვისაც სტალინის დრო ახსოვს პრინციპში, მაგრამ იქ მაშინ ძალიან სიმკაცრე იყო. მე ბრეჟნევის დროს ცოტა რო აუშვეს, აი ეს რომანტიზებაც შეიძლება მანდიდან ხო, საინტერესოა კიდევ ერთი მითი, საბჭოთა კავშირთან დაკავშირებული მითი, რომ ავად თუ კარგად, იყო ეს კარგი თუ ცუდი, ეს ეკონომიკური ნაწილი ხომ თქვით, მაგრამ ეს პატარა სახელმწიფო, პატარა საქართველო, რომელიც აღარ იყო დამოუკიდებელი და იყო რაღაც კავშირის შემადგენელი ნაწილი, იყო დაცული. ანუ ის იყო დაცული როგორც გარემტრებისგან, ასე ვთქვათ, აი დედის წიაღში აღმოჩენილი. მართალია პატრონის იმედად ყოფი, მაგრამ ასე ვთქვათ, მას აღარ სჭირდებოდა საკუთარ თავდაცვაზე ბევრი ზრუნვა და ფიქრი, იმიტომ რომ ვიღაც დიდი საკუთარი, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების დაცვის ხარჯზე იცავდა ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობასაც ნებით თუ უნებლიეთ. ერთი ეს და მეორე რომ საბჭოთა კავშირში არ არსებობდა დანაშაული და იყო ეს ცალკეული შემთხვევები მხოლოდ რაღაცა ეს კუკარაჩასნაირი მილიციონერები დადიოდნენ, ასე ვთქვათ, ქუჩებში და ფაქტობრივად არ ხდებოდა არაფერი. და ბევრისგან გამიგია რომ აი ახლა რამდენი ყაჩაღობა, რამდენი ნარკომანია, რაღაცა გაფუჭებულია ყველაფერი, ხალხი ასე ვთქვათ დიდ დანაშაულებს ჩადის და მაშინ იყო ამ ხრივ ყველაფერი კარგად და მოქალაქე იყო დაცული. აი ამ მითზე რას ფიქრობ? აი დაცულობაზე, რა ვიცი, რაც ვისაუბრეთ, თუნდაც მეორე მსოფლიო ომის პირობებში. მეორე მსოფლიო ომი დიდი კატასტროფა იყო და საშინელება იყო, გასაგებია, მაგრამ რა ფასით ჩვენ გადავიხადეთ? აი კონკრეტულად საქართველოს რა ფასით გადავიხადეთ სისხლით? შეიძლებოდა მაგაზე მეტი ზიანი მოგდგომოდა დამოუკიდებლები რო ყოფილიყავით? არ ვარ დარწმუნებული. მართლა არ ვარ დარწმუნებული სისხლით ფასს. რაც შეეხება დანაშაულის სტატისტიკას, ერთი რომც ჩავეძიოთ ახლა ოფიციალურ სტატისტიკას, სანდოობის პრობლემა იქნება მანდ და ნამდვილად არ მგონია რომ არ იყო მაშინ ეს დანაშაული და ეს ქურდული სამყაროს რომანტიზება კიდე ჩემი საყვარელი მწერალი არის ნოდარ დუმბაძე, მართლა საყვარელი მწერალია
ისე კი არ მომობს სიტყვის მასალად, მაგრამ მიუძღვის მასაც წილი ამ ქურდული სამყაროს რომანტიზებაში, თეთრი ბაირაღებით, რომელიც ცოტა ხნის წინ საიდან ციტატა მოვიყვანე, ხო? ეს ყველაფერი მუშაობდა ერთობლივად, რა იქ ეს ქურდები კაი ტიპები არიან და თითქოს ჩვენ ამათთან ერთად თანავცხოვრობდით და თითქოს ყველაფერი კარგი იყო და ეს ქურდები სამართლიანები და მარტო იქაც ხო არის ერთი მდიდარს ართმევს ღარიბს სახელმწიფოს პარავს, მაგრამ გაჭირვებულ ადამიანს არ მოპარავს და ეხმარება. სიამოვნებაში შეგეგრი არ არის ქურდები კრიმინალები არიან ჩვეულებრივად ნებისმიერი ქურდები, ხო? მაგრამ ეგ აბსოლუტური მითი არის რა თქმა უნდა ამით განსაკუთრებით ხელი შეუწყო 90-იან წლებმა რომელიც კატასტროფა იყო მერე ანუ იმ საბჭოთა კავშირის აღარ გვახსოვდა ცხადია იმის ფონზე მე ხომ ახსოვს ახლა 90-იან წლებში გავიზარდე და რაღაც შემშობლები რომ ამბობდნენ რომ შუქი გქონდა ისე რომ არ ქრებოდა და ოთახში გათბობა გქონდა ისე რომ ზაფხულის ტანსაცმელი დავდიოდი ზამთარში მჯეროდა რომ მეგონა რომ ცოტას აჭარბებდნენ ეხლა თლათ ეგრეც არ იქნებოდა ანუ დაუჯერებელი იყო როცა შენ არ გამოგიცდია და ამიტომ 90-იან წლებში 90-იან წლებიდან აღებული შეფასებები რომ მაშინ კრიმინალი არ იყო ეხაც არ არის იმდენი კრიმინალი საქართველოში. საქართველოში არ არის დიდი პრობლემა კრიმინალი, ბოლო პერიოდში ცოტა გაზრდილი არის, მაგრამ მაინც არ არის იმდენი პრობლემა. ევროპის ქვეყნებში არანაკლები ხდება, ხო და ისე რომ საბჭოთა კავშირში საერთოდ არ ყოფილიყო კრიმინალი, ეგეთი არ იყო. სახლებსაც ტეხავდნენ და ყველაფერი. და ის რაღაცა არა ადამიანური დამოკიდებულება წამალ დამოკიდებული პირებისადმი 80-იანი წლების გადაცემა არის, შეიძლება ნანახი გაქვთ ძალიან პოპულარულია YouTube-ზე, როგორ აი გამოყავთ ადამიანები და აი დაიჭირეს რაღაც სახში ხარშავდნენ და აი არ ცხვენენ რომ ესენი საზოგადოების ეს დამოკიდებულება ადამიანისადმი არ იყო კარგი საბჭოთა კავშირში. ახალ ამბავს კი არ ვამბობ, მაგრამ ერთი კითხვა მაქვს ასეთი თქვენთან ბატონო სოსო, ერთი საინტერესო მითია კიდე, რაც პრინციპში ვფიქრობ რომ ყველაზე მეტად ქონავს ასე ვთქვათ ჩვენს პატივმოყვარეობას, იმიტომ მე ვამბობ ხოლმე ხშირად რომ ქართველების ერთ-ერთი მთავარი სენი ალბათ რაც არის ის რომ ჩვენ გვაქვს მიდრეკილება ეთნიკური ნარცისიზმისკენ, რაც ძალიან სახიფათო მოვლენაა ზოგადად განსაკუთრებით ისეთ ერებში როგორც ვთქვათ ჩვენ ვართ, იმიტომ რომ ეს რაღაც ამბავში შეიძლება შემაფერხებელი იყოს განვითარების მხრივ. ერთი ასეთი მითი რომელიც კარგად ყვებავს ამ ეთნიკური ნარცისიზმის ამბავს არის ის რომ ქართველი იყო ძლევამოსილი ადამიანი რომელიც შიშის ზარს სცემდა დანარჩენ რესპუბლიკას რომ ქართველი რომ ჯარში ჩავიდო და იქ მთელი ბატალიონი ფეხზე იდგა რომ ყველა გენერლის სოლთან ქართველი ჯარისკაცი უნდა რიგითი იწვა არ ვიცი ამდენი გენერალი თუ იყო საბჭოთა კავშირში რომ ყველა ქართველი მათთან ასე თქვა მონაცვლეობით იწვნენ და რომ ქართველს ყველაფერი შეეძლო საბჭოთა კავშირში. რომ ქართველი იყო ადამიანი რომელიც იყო აი ყველაზე ისეთი ხო ძლავრი და ყველას ეშინოდა ქართველის რუს, აზერბაიჯანელს, სომეხს თქვათ, მოლდოველს. დიდი წილი მანდედან ცხადია ტყუილი არის ეს რაღაცა მასკულინური სექსუალური ისტორიები, დიდი ნაწილი ტყუილია. მაგას ყვებავდა სტალინის ფაქტორი გარკვეულ ეტაპზე სავარაუდოდ, იმიტომ რომ ახლა მე ძალიან იჭირდა ჩემი დაუშვათ უცხოელი მეგობრებისთვის თეორიულად ახსნა იმისა, როგორ შეიძლება საქართველოში სტალინი პოპულარული იყოს დღესაც, ხო? ჰიტლერი გერმანიაში პოპულარული არის მხოლოდ მარგინალიზებულ ჯგუფებში და საქართველოში თლათ ეგრე არ არის, წინა თაობაში საკმაოდ პოპულარულია. მით უმეტეს გორში და იქ საიდანაც მე ვარ და საიდანაც პატივცემულიც იყო, ხო? რის თქმა მინდა ანუ აი ქართველების ფსიქოლოგიაში, ფსიქიკაში ეს დარჩა, რომ ეს არის ქართველი, რომელსაც რაღაცა ჩერჩილი ისე პატივისცემით მიმართავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს ქართველის მითი ეთნიკური რაღაცა უპირატესობის რა ეგ რაღაც ჩვენი კომპლექსი არის პატარა ერის კი ბატონო სომხებსაც აქვთ მაგალითად მსგავსი რაღაცები რომ აი ვიღაც სოფლიოში წარმატებ რაღაცა მაგალითად შაჰ აბასის ბებია იყო ქართველი ვამბობთ რა გვიხარია
ანუ რატო იგივე სტალინის ქართველობაც არ არის სტალინი არც ერთ მონაკვეთში მისი ცხოვრების არ არის პროქართული ტიპი არ არის არავითარ შემთხვევაში არ არის საბჭოთა კავშირის პირველი პირი იყო კი ბატონო საბჭოთა კავშირის ინტერესებიდან გამომდინარე და მაგრამ არ იყო პროქართული არც ერთ მომენტში ხო სტალინი პრინციპში არც ერთ ეროვნებას არ ეკუთვნოდა იმიტომ რომ ის იყო თვითონ რასაც ქმნიდნენ ჰომო სოვეტიკუს აი ეგ იყო თვითონაც ეგრე აღიქვამდა თავს ეხლა სტალინი შეიძლება რაღაცა მითები ხო შეიძლება ბავშვობის გამო მართლა გაფრინდი შავმერცხალო უყვარდა და უსმენდა კი ბატონო მაგრამ ეგ არ ნიშნავს რომ რამენაირად ქართული და უბრალოდ ჩვენთვის ეხა საამაყო იყო იქ სტალინია ქართული ბერი და ეს მითი რომ საბჭოთა კავშირში ყველას ქართველის ეშინოდა მითია თუ რეალობა არის იმიტომ რომ რატო ვამბობ იგივე თქვათ ის რომ ქართველი კაცი რომ ჩავიდოდა რუსეთში ასე თქვათ ყველა ხალი მომართული იყო იმისკენ რომ ეს ხო განსაკუთრებით ქართულ კაცებში კავკასიელებზე იყო რუსეთში არის დღეს ხო მაგრამ რატო ვამბობ იცით რომ ზოგადად ეს პოლიტიკა პეტრე პირველის მერე პირდაპირ იყო ასე თქვი მითითება იყო რუსებს ეუბნებოდა რომ ჩვენ იმისთვის რომ ჩვენი გენოფონდი ასე ვთქვათ გავაჯანსაღოთ ეგეც ცოტა ლეგენდა მგონია მაგრამ აქ დროიდან რაღაცა ასეთი ამბავია რომ არა მათ კულტურაში ეს ნაზარალი ხანზე და თვითონ ხო მაგრამ თვითონ აი რას ვამბობ იცი რომ ეს რომ მარტო ქართველი იყო რაღაცა გამორჩეული ამ ხრივ და იყო რაღაც ესეთი სუპერმენი რომელსაც სადაც შევიდოდა იქ რეალობას ცვლიდა იყო ასე გარკვეულწილად მასკულინურ კულტურაში ვჯდებით ხო ქართველები ფიზიკურად ძლიერები არიან შედარებით მაგალითად ძალისმიერ სპორტებში ქართველები და მთელი კავკასია პრინციპში მაგაში მოიაზრება ჩრდილოეთ კავკასია და სომხეთის პრინციპში ფიზიკურად ძლიერები ვართ ანუ ჭიდაობა ჩვენია მაგრამ ფიზიკურ ძალაში ხო ქართველები არიან და მაგრამ ეგ არის მაგ ყველაფრის საფუძველი რომ ეს ამ მასკულინიზმში ქართველის კულტი ხო მაგრამ ამ შემთხვევაში ინდივიდის ასე თქვა ძალმოსილებაზე არ არის ლაპარაკი აქ არის რომ ქართველში მოიაზრება რომ სიტყვაზე ვიღაც თამაზი რომელიც ჩავა თქვა ჩაიტას მწვანილს და შეცვლის რეალობას ასე თქვა იმ ბაზარში სადაც ის დადგება და გაყიდის ამის უკან მთელი საქართველო ასეთივე ესეთი ძლევამოსილი და წარმოსადეგი და რუსის თვალში ქართველი ყოველთვის ძლიერი ეს მითია თუ რეალობა არის გარკვეულწილად მითია გარკვეულწილად რეალობა მაგრამ თუ მითია ის მითი რუსისთვისაც მითია რა ამას ეს ქართველი გონია ესეთი ჯანიანი მუჟიკი მაგათებურად ხო რაც რეალურად იმიტომ რომ ფიზიკურად ქართველები ძლიერები ვართ დიდი და ალბათური იყო რომ ეგეთი ყოფილიყო მოლოდინი იყო რა ეს მოლოდინი ხო და ეს ყველაფერი ძალითაც კვებეს ზემოდან ეგრე მგონია რა მოგცეს მაგის საშუალება იმიტომ რომ ეგ არ იყო საფრთხის შემცველი იმპერიისთვის ეს აღვირი ჩვენთვის რომ ამითი რაღაც კი აბსოლუტურად მაგითი უკმაყოფილდებოდი და ეგ იმპერიისთვის საფრთხე არ იყო ეგ პირიქით იმიტომ რომ ჩვენ კომფორტულად ვიგრძნობდით რაღაც მომენტში თავს გამორჩეული ტიპები გამორჩეული ადამიანები არიან ყველაზე დიდი მოწინააღმდეგეები ხო და ეს გამორჩეული ადამიანები თუ დაკმაყოფილებულები იქნებოდნენ ფული კეიფი და დროს ტარება რაღაცა ამ შემთხვევაში ნაკლები საფრთხე იქნებოდა იმპერიისთვის კიდევ ერთი მითი რომ საბჭოთა კავშირი ყველაზე უფრო მეტად აფინანსებდა ქართულ კულტურას. მაშინ არ იყო ესე ქართული კულტურა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საქართველოში წარმოებულ ასე ვთქვათ ფილმებს, აქ შექმნილ მუსიკას, აქ დაბეჭდილ წიგნებს და ასე შემდეგ, რომ განსაკუთრებით პატრონობდა კულტურის აი ქართულ მხარეს ამ ნაწილს. აი ეგ შეგნებული იყო, მე მგონი. ზუსტადაც რომ ეგ ზუსტად შეგნებული იმ პოლიტიკის ნაწილი იყო, რომ ქართველი არის აი ესეთი მომღერალი, მოცეკვავე, ესეთი მსუბუქი კულტურული ოღონდ მსუბუქი ადამიანი, რომელიც გასტროლებს მოაწყობს რუსეთის სხვადასხვა ქალაქებში, რუსები ამას ნახავ იგივე ფილმებზე, ხო? რუსები ამას ნახავენ და გაერთობიან ესეთი მხიარული და ესეთი მოცეკვავე მხიარული ქართველის ხატი შეიქმნა. რა თქმა უნდა, მე იმ დაფინანსებით ფილმები გადავიღეთ, რომელთანაც ზოგიერთი შედევრი არის და გარკვეულწილად გამოვიყენეთ ეს ყველაფერი, მაგრამ მიზანი სავარაუდოდ ეს იყო, რომ აი ესეთი ქართველის ხატი შეექმნათ. ცოტა არასერიოზულის, ცოტა მომღერალი, მოცეკვავე, მოკეიფე, რომელსაც უყურებ და გაერთობა რუსი.
ბოლო შეკითხვა მექნება ასეთი, უცნაურია, მაგრამ ვთქვათ, კარგი, იმ ადამიანს, ვინც დაიბადა საბჭოთა კავშირის დროს, რაღაცა უცხოვრია, ვთქვათ, და მაცივარი სავსე ქონდა, ხიზილალა ქონდა და ბოლო-ბოლო ცივ ოთახში არიჯდა, თუნდაც დაბალი შემოსავლის მქონე ადამიანი გათბობა მაინც ქონდა ჩართული, მას რაღაცა ნოსტალგია გააჩნია, ვთქვათ, მაგრამ რა ფენომენია ის, რომ მე დაბადებული ვარ საბჭოთა კავშირის დროს. დაახლოებით 10 წელი ვიცხოვრე ამ კავშირში. ბევრი არაფერი მახსოვს, მაგრამ რაღაც მახსოვს. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც და მე ასეთი ადამიანების შემხვედრია არაერთი, რომელიც დაიბადა 90-იანების შემდეგ, უკვე დამოუკიდებელ საქართველოში დაიბადა და აქვს უფრო მეტი ნოსტალგია, ხშირ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტი ნოსტალგია, ვიდრე საბჭოთა კავშირში დაბადებულ ადამიანებს. აი ეს რა ფენომენია, ამას როგორ ახსოვს? ხო, ეგ არაადეკვატური ნოსტალგია არის სინამდვილეში, ანუ ნოსტალგია ცუდი სიტყვა, უფრო ასე ვთქვათ რაღაცა. არა, ისინი ზუსტად ნოსტალგიურად გვიყვებიან ამ ყველაფერს ქვეყანაზე, რომელსაც არ უცხოვრიათ. წინა თაობაზე რო ვისაუბრე ჩვენი მშობლების თაობაზე და ახალგაზრდები იყვნენ, მათი ცხოვრების საუკეთესო წლები იყო და გასაგებია რომ ენატრებათ და ამ ახალი თაობის მხრიდან არ არის ეგ თლათ ლოგიკური, მაგრამ ერთ-ერთი ლოგიკა რაც მან არის ის რომ მშობლებისგან ესმით, რაც ესმით ის გონიათ ანუ ინფორმაცია და იმ საბჭოთა კავშირის მთავარი, ასე ვთქვათ, მამოძრავებელი ეს ინდოქტრინაცია, რომ ერთი ინფორმაცია იყო, ერთი არხი იყო, რასაც გეუბნებოდნენ, ის იყო, იმიტომაც აქვთ ჩაჭედილი ამ ჩვენი წინა თაობებს, რომ კარგი იყო და კარგად ცხოვრობდნენ და ბედნიერები იყვნენ და კოსმოსში დაფრინავდნენ და რა უჯდებოდა კოსმოსში ფრენა იმ კონკრეტულ ადამიანს, მაგაზე აღარ ვიფიქრობდა, ხო? და ეს პატარა ახალგაზრდა თაობის ადამიანებიც არიან მაგ ყველაფრის მსხვერპლი. ანუ ვერ ახერხებ, ეხლა მეც ვაღიარებ მაგალითად, რომ დაუშვათ საბჭოთა კავშირის დროს შიმშილობის პრობლემა, კონკრეტულად შიმშილობის პრობლემა შეიძლება უფრო ნაკლები ყოფილიყო, ვიდრე დღეს არის საქართველოში. მაგრამ იმდენი პრობლემა მოყვებოდა ამ ყველაფერს, ხო? აი უფლებრივი შეზღუდვები ადამიანები, ნაბიჯს ვერ გადადგამდი ქვეყნიდან თუ გახვიდოდი ქვეყანას რას ვეძახით კიდე, ხო? საბჭოთა კავშირიდან გასვლა, კგბ-ს ჩარევა და ეს პიროვნული თავისუფლების შეზღუდვა. იმდენად დიდი ფასი არის, რასაც იხდიდნენ ჩვენი მშობლები, რომ და ვერც ხვდებოდნენ ზოგ შემთხვევაში, რომ შეზღუდული ქონდა თავისუფლება, ხო? ეს რა კები და დროს ტარება არ არის ყოველთვის ამ თავისუფლების გამოვლენა. აი ეს ინფორმაცია არ აქვთ ბოლომდე და ვერ აღიქვამენ რა იყო ეს საბჭოთა კავშირი. რაღაც გარკვეულწილად რა ინფორმაციაც მიეწოდებათ წინათაობისგან, იმას ეყრდნობიან და ფიქრობენ, რომ რაღაცა ეს კარგი იყო. დიდი მადლობა, ეს იყო გადაცემა 119 რაიონი, ჩემი სტუმარი იყო სოსო ბერიკაშვილი, მე ამ გადაცემის წამყვანი გურამ ეგრელიშვილი ვარ, გებშთობებით.